tjente godt nok lidt mindre sådan der. Nu er jeg sæt. Træven der er løbet sæt. I tilari batten her. Batten er bedst her, jeg nu. I sabjo tager i Paris. Sabjo tager i Paris. I sæt godt. Politbyr sævri sæglød gassaka. Æsæt symbolu af mati psykosisa. Mati tjene bjerde vissa. Æs anari subbadot mutanen lan. Nagat katil megobrobise da katil mezobrobis gamo. Ez mati tjene bjerde bæris. Ქვეყანა იგუბება, აგენ დავით გარეშ გათმევენ და აგენ ვიღაცა კერპის იმას მოვიდნენ და თენ იმას უყურებენ და გიყურებენ, აბა რას ლაპარაკობ და გულაპარაკობ და თანიღებენ სურათებს. აი ესა რეალობა, მეგობრებო. რაც შეეხება თქვენ განცხადებას საპატრიარქოს, გასაგებია საპატრიარქო ასრულებს იმ ცუდ მოვალეობას, რასაც საქართველოში ხდება. საპატრიარქო, იმიტომ რომ იძახიან ქრისტიანები ვართ. იძახიან მარიამ ღვთისმშობლის წიხვედი და ქვეყანა, თუმცა ისინი არ იძახიან თვითონ უფალი ბრძანებს ამას. ისინი დემაგოგით იძახიან და აგერ კერპებს ამრავლებენ. ერთი რამე უთქვეთ კერპების წინააღმდე, ეს ალიევდუ სვები და სვები, ძალიან ბევრი კიდევ, არაფერი და თავისუფლებას მებრძოლ გმირებს საქართველოს აი 9 აპრილის გმირების სახით. აღავლაპარაკო პრეზიდენტსა მე ლევ კოსტას არც ბიუსტები, არც ძეგლები, ის ბიუსტი დგას საცოდავად თბილისში, ნერის ბაღში და რა ვიცი, ყველა გამნელი ესვის რაღაცას და რაღაც უბედურებას. აი ეს არის რეალობა, ბატონებო, და ამიტომ ჩვენ გიდა ქართულ საზოგადოებას რეალობა დავანახოთ. რეალობა დავანახოთ. თარა და სოდარზე, ახლა მოვიდა ორი დაჩის წევრი და სოდარი ატერია. და სოდანზე საქართველო ვერ გაიკეთება და არ გაიკეთება. სოგას საქართველოს არ გაიგებდა, არ გაიგებდა და ასე რომ ეს კაგებეში ნიგები და ეს ასე ვთქვათ ამათი შტომრები ვერ დაიცავენ კერპის ძეგს და მიიღენ ამ კერპს ესენი, მაგრამ დავით გარეჯი საქართველოს იქნება და საქართველოს იქნება ყოველთვის გარეჯი. ქრისტიანს დგა. ეშმარი და თავს დგა. ქრისტიანს დგა. ეშმარი და თავს დგა. ქრისტიანს დგა. ეშმარი და თავს. ქრისტემ შემოსოს ეს კერპები და მათი მსახური. ორიოდეს იყვი და მე დავამთავრებ. გამახსენდა ეხლა ამომიტიტივდა ფილმი მონანიება. ალიევის გზა თქვენ ტაძრამდე არ მიგიყვა. ამათ ტაძარ. საქართველოს ტაძრამდე არ მიიყვას. არც აზერბაიჯანს არ მიიყვას. მარა როგორც იქ ბოლოს ქალბატონი ბძანებს, მაინც ამოვთხრით. ასე ვთქვათ, მაინც მოვხსნით კერპებს ჩვენ აქიდან და მიუჩენ თავის ადგილს. სადაც არის მათი ადგილი. მადლობთ ყურადღებისთვის, კარგად ბრძანდებოდეთ.